then I thought. Why is leadership and I hear that tourism is growing. შეიხ მუბარაკ ნაჰიანი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტორია ჩვენ ქვეყანაში. მისი ინვესტიციები არა ერთი ასეული მილიონით შემოიფარგლება, ეს არის ტერაბანკი, ეს არის სასტუმრო ბილტმორი. ამჯერად ჩვენ ახალ ინვესტიციებზე ვსაუბრობთ. ჯერ კიდევ შარშან, როდესაც ერთი სარტყელის ფორუმზე შეიხი იყო ჩამობზანებული, მან დაანონსა, რომ ის გააორმაგებდა თავის ინვესტიციებს ჩვენ ქვეყანაში. შესაბამისად, დღეს ჩვენ ქონდა ძალიან კონკრეტული საუბრები ახალი სასტუმროების მიმართულებით.